ინტრის გადაღება დამავიწყდა, ხო და ეხლა უკვე ვართ. არ ვიცი სად ვართ, დამავიწყდა. Dr Pepper ვიყიდე, yay! ეს ვიდეო შეეხება მე ვუკეთებ ჩემს საუკეთესო მეგობარს სიურპრიზს და ჩავდივართ ქობულეთში. ვიცი რომ საშინელი საცობები იქნება ეხლა. ქობულეთში მივდივარ ხვალ ან ზეგ. სოფელში ვიყავი, გუშინ ჩამოვედი და თბილისში ვართ ეხლა როგორც მიხვდით. ნინი მოკლედ ჩემმა ბიძაშვილმა არ იცის რომ უნდა ჩავიდე, არ მithქვია რა. ალბომი ავიღე, მაგასთან ერთად უნდა დავაანბოქსინგო. და რო ჩავალ, გასუქორთებ, რაც არ უნდა გააკეთე ცხოვრებაში მაინც. You better. ჩავალთ მოკლედ ქობულეთში და სიურპრიზს ვუწყობთ ჩემს ბიძაშვილს, რომელმაც არ იცის რომ ქობულეთში მივდივარ. და ერთად გახსნიან ალბომს. და გააპდეითებთ ქობულეთში რო წავალ ხვალ. და გააპდეითებ. ეხლა გამოსულები ვართ მაღაზიაში და ჩემი საყვარელი სასმელი არის შვეფსით. რეკლამა არ არის. ოღონდ მოხიტოს გემოთი და მარტო შუშაში არა, ანუ არ არის ესე კარფურში რატომ არ არის შვეფსი მოხიტოს გემოთი. საერთოდ შვეფსი არ არის. და სოფელში რო ვიყავი, იქ სამ მაღაზიაში ვიყავი და არც ერთგან არ იყო მოხიტოს გემოთი შვეფსი. ჩემი მეორე საყვარელი სასმელია, ამიტომ მეორე არა, პირველი, შვეფსი მეორეა. ამას ავიღებ. ჩემი აზრით ყველამ უნდა აიღოს ეს მაგალითი და ყველამ ლუდს თავი დაანებეთ ხალხო. How I feel after choosing limonadi over ludi. ანუ ჩემი აზრით ძალიან კარგ მაგალითს გაძლევთ ჩემი ბროდერი ერთ რაღაცაში მხოლოდ, ანუ მეტი კაი ამას არა აქვს არაფერი, მაგრამ მაინც. ჯანმრთელი ცხოვრება. ეგ არ არის ჯანსაღი. ლიმონათია. ხო და ჯანმრთელი ცხოვრება. ნახევარი საათის წინ ავდექი. ძინავს ეხა ნახევრად. შესაძლებლობის დაკვარად გავემზადე. ვემზადებით ეხა. და იმედია ტრანსპორტი იქნება. იმიტომ რომ წინასწარ ვერ დავაჭავშნეთ ვერაფერი. საშინლად გამოვიყურები დილით. Not a morning person. <laughs> You can tell. So დაგიბრუნდებით ალბათ ერთ საათში. აი უბაშო. სალაროში. კიდე ლაი რომ გამოშდი. ყაზბეგში ჩვენ ამდენ ადამიანს აგ რაღაც. ჩამოვედით მეგობრებო, ჩამოვედით, მაგრამ ძალიან ცუდი რაღაც დაგვემართა. გვეგონა, რომ აქეთა მხარეს იყო ჩვენი ბინის ნომერი, თურმე მეორე მხარეს ყოფილა და ადრე ჩამოვედით და ეხა უნდა გავიაროთ კიდე რამდენი ნომერი? კიდე რამდენი ნომერი უნდა გავიაროთ? 50. კიდე 50 უნდა გავიაროთ, 100 გავიარეთ. რომ მივაღწევთ. დაგიბრუნდებით ალბათ თუ არ დავიხვეწებთ მაგამდე. ისე კარგი იქნებოდა ავტობუსს რო გამოეარა, იმიტომ რომ ავტობუსის გაჩერებაზე ვდგავართ, მაგრამ ალბათ არ გამოივლის. ჩამოვედით ხალხო დავბინავდით. სხვა შორის ძალიან ახლოს ვართ. აუ, აი, იმენა ვპარიალებ იმის გამო, რომ მისგან დამცავი მისვია და მეგონი ქობულეთისთვის ძალიან თეთრი ვარ. საკმაოდ. ნიტ ადგილია და წყნარი ადგილია ჩემ დასაბედნიეროდ, იმიტომ რომ იქ რა ვიცი მუსიკებით რაღაცებით არის სავსე იგავება. ახლოს არის ზღვა. ჯერ არ გადავსულვარ ზღვაზე, საღამოს გადავალთ, იმიტომ რომ ეხლა მზეა. მაგრამ სხვა შორის ძალიან მალე ჩამოვედით და ეგ მიხარია. My outfit. მაგერი ბანკომატიც ვიპოვეთ. Oh yes. Oh yes. ნინიძე ისევ არ მithქვამს რომ ჩამოვედით და ეხა მინდა რომ არ ვიცი ჩემი ბროზერი თუ გამომყვება, მაგრამ მინდა რომ გადავიდე ზღვაზე, ფოტო გადავიღო და ჩავუგდო. რომ ზღვაზე ვარ. და ვცადოთ ეგრე. ვიცი მინდა რომ ლოქეთი გადმოვაწაინებ, ლოქეთზე უნდა გადავიღო ფოტო და ჩავუგდო, რომ აქ ვარ. და გაუხარდება და მერე ვნახავ. შემთხვევით აღმოვაჩინეთ, რომ ძალიან ახლოს ვართ ნინის სახლთან. ანუ ჩვენ სადაც რჩევით, ძალიან ახლოს არის ნინის სახლთან და მეზობლები ვართ. ფაქტიურად მეზობლები ვართ. და შემთხვევით, აი ახლა რომაც არ ვუთხრა რომ აქ ვარ, შეიძლება შემთხვევით შევხვდე რა. შემთხვევით კი არა უეჭველი შევხვდები, ანუ ერთ პლაჟზე ვივლივთ ფაქტიურად. ამიტომ ერთ მაღაზიაში ვივლივთ, იმიტომ ერთ მაღაზიაშიც. იმენა მაგ მაღაზიაში დადიან. ძალიან ვპრიალებ, ნახეთ. მზეზე. განახებთ ადგილს ახლა. ჩემი აზრით რაღაცა აი ძალიან მყუდრო ადგილია, მაგრამ აი ეს კონკრეტული ადგილი, საიდანაც მაღაზიაში ახლა ჩემმა ბროზერმა აღა არა. გამიყვანა უფრო სწორად. მე მგონი დაბალი რო ვარ, კარგია. ოპა. გაის, ჩავიკეტეთ. არა, გადავრჩით. რო მოდი, კარგია, რომ მოიყვანე. იე, გადავრჩით გაის. მოდი რომ მოხურე, გაიგე. და ესეც ჩვენი ადგილსამყოფელი. ეს სახლი ცოტა არა, კაია. Всё. We're safe. მაშინ ეს ეგრე. არა. ეხა უკვე ეხა ვიცურავ, ხო, დათუნა, უნდა გადავცურო შავი ზღვა. ეხა მივწერე უკვე, რომ მეთქი გამოხვალ თუ მე თვითონ გავხსნა თქო ალბომი. ნახა და ეხა მივდივართ მაგათ სახლისკენ და ჩამოვიყვან. Yeah, I'm so excited, guys. ესეც ჩვენი ვლოგის დასასრული, არა, ჯერ დასასრული არა არის, ჯერ ახლა იწყებს. ეჭვები ქონდა გოგოს. არ მქონდა ეჭვები, მე 100% ვიცოდი რომ შენ ჩამოდევ, პროსტო საბუთი არ მქონდა რომ დამემტკიცებინა რა. არ მგონია მასე მე. გეფიცები ძალიან აშკარა იყავი. Oh my gosh, beautiful. მზად საღამოს ზღვაზე. ზღვის პირას unboxing-ი. არა, ჯერ შოულოცე ესე. სალომე, სალომე. სალომე. აჰა. Okay. აქედან იხსნება? საიდან იხსნება? ე, ხალხო, ნახეთ ვიღაც მიფრინავს. მინდა ფრთები გავშალო. ხო, ამაი, ამაი. არა იყო ფოტოკარტი. აი დისკი. CD. უი, რა საკარლები არიან. დანახე. Guys, so pretty. ჩემი ლამაზი ჯამი. სუბინია მოგვივიდა, which I'm really happy about it. Oh, what is this? ამა ტარო. კეკელები. ეს რა არის? არ ვიცი. აი, ესე იგი. აუ არა, მოიცა ფოტოკარტის რეაქცია უნდა გქონდეს. ჩანვარ? 3. Having კაი, მეგობრებო. I mean, like, I'm happy about it. It's not Yeonjun, but I'm happy about it. ძალიან საყვარელია. ძალიან. პროსტო მაგას ქერათმა უფრო უხდება. არა უშავ, რომ გადავშალე პირველი იონჯუნი ამომევიდა აქ. თვალებდახუჭული ბიჭები. Who do we have here? Subini, მეგობრებო, სუბინი. ანუ ტიპი არის ღვთაებრივად ლამაზი. ძალიან. რა ვქნა? Bum you guys. What if I told you? ეხა იტანი სიმღერას რატომ მღერი TXT-ს ალბომს ვხსნი. ვხსნით. ო, ვიღაცებს ვუღებ, იცვლიან და მე ვმღერებ. აჰა, განთელდა. სონა! ჰანი! ვინ? ჰანი. აა. ეს ჯინი ეს ENHYPEN-ის ალბომი მეგონა. ჩემი პატარა. ეს არ მოწონს. ეს ორი ჩემი ფავორიტია. ეხა გამოვედი ოთახიდან და კონდიციონერი აქვთ, რავი, 20-ზე მე მგონი ჩართული და გავიყინე, ხელები გამეყინა. ოთახში ყინავს, მაცივარი აქვთ გაკეთებული, იმდენად ცივა და გამოვედი, რომ მეთქი ცოტა გავთბე თბო გარეთ მაგათ ცხელა. მაგრამ ჯობია გაქვს, ჯობია. დამთავრდა ჩვენი ვლოგი. ყოველ შემთხვევაში ეს ვლოგი დამთავრდა. გადავწყვიტე რომ ჩავწერო კიდევ ქობულეთის ვლოგი, სანამ აქ ვარ, იმიტომ რომ ერთი კვირა აქ ვარ და ვიფიქრე რომ ამ ერთი კვირას კიდე გადავიღებდი. თან დაგათვალიერებინებთ ქობულეთს, თან მე დავათვალიერებ, იმიტომ რომ წლები არ ვყოფილვარ ქობულეთში. თქვენთან ერთად წავალთ და თქვენთან ერთად გადავიღებ ამ ვლოგს. თქვენ ჩემთან ერთად წაგიყვანთ. დილით გადავიღე ვიდეო, სადაც გაჩვენებდით ძალიან საყვარელ ჭიქას და მინდა რომ ეხლა განახოთ, იმიტომ რომ უსაყვარლესია. ანუ დილით რო გადავიღე ის ვიდეო წაიშალა. Guys. ესეთი ჭიქა მეც მინდა. მოკლედ, სულ ეს იყო ჩვენი ვლოგი, დამთავრდება აქ ეს ვლოგი და ახალ ვლოგს გავაგრძელებთ დღეიდან.